ვერ იქნებოდა, ეგ. მართლა დამილოცნი. მოკლე, მოკლე, მოკლე. აბა, უბერე და. აბა. ოშ, თქვენმა დაგაბრმავეთ ეს თქვენ მოგან. ლოთებთან რამე საქმე. მე იო. აბა. მართლა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყო ყველას ჩვენ სიყვარულს რასაც უყვარდა საბეგალო შემოსვლა ადამიანის შვილების ხმა პივის დაქვრა არახის დანანა კაცურად ესე წავიდა გზა მართალს რა. მართლა. ჩემი კიდე ხმა ემათ თავის საქმე მოგაღა. აბა. კაი რამე იყო. მიდი აბა. ნუ გადალე. აა მე რო არ დავლი. მე არ დავლე და ვიღაცებს მე ესანჯება. კაი, ჩაწერე მიდი ჩემ სახელზე, გოგოებო. ჩავწერ. ნუ გადალე. მეც მეყოლა. მე მგონი კაცვა რა გიზებ და ცუდი. მე ვარ შემქმნელებელი. მე მეკითხება ყველა, შენ რას უყურებ? ჩემი შვილია ხო? ჩემი ბიჭია ხო? გემექცა. გემექცა. შენ რა გინდა? შენ ხარ ჩემი ოჯახი, ჩემი ის ხარ, ბიჭო, შენ ის კი მოკიდე ხელი ხო ჩემი ბიჭია. შენ დედა შევეცი. რა გინდა თქო? ბოლო ბოლო. რას ამბობ, აი ნუზარ. შენ ხარ ჩემი ისი. მოდი გაკვეცა, მე მინდა რა. კაი, რას აკეთებ ნუზარ, აი შემოგევა. გენაცვალეთ რა. კარგი ხო, კაი. ამათ ვის გადავეყარე, ვინ არიან ბიჭო? ხსოვნა მინიმუმის, ოპა, 12 ჭიქა მინიმუმი. შენ რა ესე შენ ჩემა არ მისმე. რა არ რა რასაც მარიგ მე რასაც გარიგებ ის თუ არ მესმენ დამთავრებული საქმე. აი. მართლა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყოს ყველას იმ ჩვენი სიყვარული და რასაც რომ ის ოჯახები, ჩვენი ფუძე ადამიანის შვილება და ის ადამიანის სულიდან გულიდან იმ დედიდან წამოსული დარდი, სითბო და სიყვარული, რასაც რომ სტუმრის მიღება ქვია, ის დიასახლისობა, ის გამასპინძლება და ის სითბო ქვია სად. ღმერთმა მიგონია ეს ჩემი დიასახლისები, ყველა მოგონება იყოს, რა ქალი იყო, მე მაგ კი არ დამიწყე. ღმერთო მიცხონიე რა. აუ შე. ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, მე მინდა დავლოცო ეს ახლად შეუღლებულები რა. გენაცვალეთ, გარე. გაგიმარჯოთ, გადღიზღილებთ. იცასხრე, იცასხრე. რა ვიცი, იხარეთ და იშენეთ და რა ვიცი, ყველაფერს დაგლოცავთ. და რა ვიცი, რაც ნუგზანი ვერ დაგლოცოთ, ღმერთმა და ბუნების ძალამ დაგლოცოთ. გაგიმარჯოს მუხტარი, ეგეც ზედმეტი არის ამარ. რა მოკლედ გლოცავ, შენეულად ცოტა ცხრა დღე გვარდა ხოლმე სიტყვის თქმა ჩამოყალიბებულად აზრიან და რა ხო არ გაწყენიეთ? რა გლოცამდე და გადღიმზელე და მინდა უნახა თუ არა კი ბატონო ჩემო ვარე. შენ ხო მსვლელი ხარ? აბა რა ვარ? მერე. რა მე? კაი მერე და გეზრულში არ იმალებოდა სტალინი. ო რას მელავა რა, აბა რა გეზრულში იმალებოდა პირველ შემოსავლში, იცი ვინა? შენც იცი, მერე ახლა ვერ მოდი რა. ეს ბიჭო კაპანაძის კაცი, ამბაკო კაპანაძის. ხო. მეფეს რუსეთი რო მოდენდა სტალინს და იქ იყო რანაირი ამბო დაცარბულობა იყო რომ არ უყვარდა თავიდან გეგი და ამ ამბაკო მალავდა მერე ამ სტალინს იმაში ჭურში და რომ მევიდა რუსეთის ხალხი აპა სად არისო სტალინი სად არისო? არა არა რა სტალინიო ვინა სტaliნის დედა მომხარ ვინა სტალინიო ამნაირი სიტყვები უთხრა დააჭირა გაუშვა სულ. მოკლედ მერე რომ მე სახლ სათავეში მევიდა სტალინი და პირველი გადაასახლა ეს ამბაკო ვინაც შეინახა ასე რომ თქვა და იმ ხალხს გადაარჩინა კი და ამბაკოს გული დაწყდა. გული დაწყდა იმიტომ რომ ვერ გეიგო რატომ მემექცა სტალინი ასეო და მერე იქ გევიდა წლები 10 წელი გევიდა 20 წელი 26 წელიწადი იყო საბოლოო ჯამში იქ და სიკვდილის პირას უკვე ესე რა შეითრია ყველაფერი და იქ ციმბირში მე საშინელი ციხეები იყო და რო კვდებოდა ბიჭო. ასე მევიდა პირდაპირ წერილი სტალინის წერილი და შეუტანეს პირდაპირ ამბაკოს. გახედა და რას კითხულობს? სტალინი წერს პირდაპირ თავის ხელით. ამბაკო ძამიაო არ მიწყინო ესიო მეო. ზღვის დასანახად გავაკეთო და მაშინ ჩახვდა ამბაკო ვიდიხარ. ეს კაცი, ეს რაღაცა სიყვარულის გადასახლება რა. ეს ვიჯერი შენ მოდი კაცო გულზე. აბა აბა ახლა მოდი. შენ რაფერ ყვა, მოდი. აი შენ გენას. ეგ არის სიყვარული ბიჭო. ნეტა მეც მყავდეს მაგრელი მამი და მკვდარი რა. ესა სიყვარული დავინახე რა. ღმერთო. აი რო იტყვიან ადამიანზე რო ის იყო. ქალა ცხენიან კაცს გააჩერე რომ ძირს ჩამოაგდევდა ბიჭო. ღმერთო მაღალო, აი ყვერებიან ქალს რო იტყოდნენ ადამიანზე რა. ჩემო ბაჭია მე ისე არ ვამბობ და არც მithქვია რომ ჩემ სიტყვებს მიმართულება არ მის. შენ არ იცნობდი ჩემი ნუგზარი იტყოდა. პირველი პაბედა მწვანე ყავდა მამიდაჩემს, რომელმაც ჩემო ნუგზარი შენ არ გესწავლება, მეტარება მაგ მანქანაზე ვისწავლე. იმან ჩახედა ბიჭო, პირველ დალი 44 ბიჭო. ეგ იყო სოვეტსკი საიუზ. დამთავრდა რა. აბა ახლა გამოდის ბიჭო მანქანები. დენის მანქანა და ეს და დადის კვლავ ბიჭო მანქანაში. დალი ბიჭო სახლში არ მაქვს ბიჭო, არც მჭირდება კაი. თქვენ თუ იცით, ჩემო ნუგზარი ვიცის მაგ მანქანის შექმნის ისტორია. იცის ბიჭო. იცის ბაჭო ხო იცი შენ მაგ? არ ვიცი და თქვა. რა არ იცი შენ ჯობარ რაც მე მაგი მაგ მოყოლი სტალინზე მეტ არ იცი ბიჭო. ბიჭო არ ვიცი და რა ვიცი არ ვიცი. არ იცი. შენ რაც იცი ის უნდა და ბიჭო არ ვიცი და დანაშაული არის მაგ. აი არ არის, კაი მაშინ ქემოყევი შენ. მაგი მე საბუთები დევს ეგ ტრილიანში შეღევ იქანა სულ კაი რო შესულა სტალინი ზაოდში, ესე დადგა თორე ავტო ესე. სტალინი და ბერია. ესე დგა, არ ვიცი ბერია ტყვი და. ხო, მერე. გამევიდნენ კონვეირები. სამი კონვეირი ყოფილა. ექვსი კონვეირი, ორი ბრიგადი. ექვსი კონვეირი, ორი ბრიგადი. დაშვებით ბიჭებო, ახლა აი გორელი კაცია, ე. და იკითხა მან. ერთი კონვეირი გამევიდა. გვარიც მახსოვდა, აღარ მახსოვდა. მანქანას ვაკეთებთ. შენ რო კონვეირი ხარ აზე, ვის ეპასუხები შენ? და უნდა დავარქვათო, მგზარი? გახსოვს რა? რეძინა, სამშობლო. ნუ წი დაიოშ. აი შეილაპარაკა. კარგია. კარგია. ძალიან კარგი არის. ეკონომიკის მსხვილი წინდა ყავა. მარავო. შენ რო როძინას არქმევ, ესე იგი სამშობლოს. ფასი რა უნდა დაადო თქვენი დედა მოვტყა. ეგ არის კაცური. ეგ არის, ეგ არის. მთავარი დაგავიწყდა, მთავარი რა გირქია? რა დამოვიწყდა ვე? გამოკლევდა კონვეირი. ჩემ ეს რას მეუბნებიო? კაც ვერ იფიქრა ბიჭო. ეგ რა არის ბიჭო? მე მოგიყვებით, ვინ არის თუ ექვსმა კაცმა რო იცის. მიდი. შენ იცი სტალინი რო გამევიდა, სტალი არბატიდან გამევიდა ქუჩაზე მოდის და რუსეთში ხდება. არა, მაშინ. ეს გეიარა იმან გროზნის ქუჩა. იქ გროზნი კიდე ის სხვა ადამიანი იყო იმას ცალკე მოყვევი რა. გამეიარა და დაინახა ბიჭო მათხოვარი. ხო. დაინახა მათხოვარი და შეწუხდა ბიჭო. გააჩერეთ მანქანა, ვინ არ გააჩერებდა მანქანას ახლა სტალინი გეუბნება მანქანა გააჩერეთ მე არ გააჩერებ შენ. გააჩერე და ჩამოვიდა და დაინახა ბებერი ქალი ხელი აქვს გაშვერილი მათხოვრს და შეწუხდა ძალიან სტალინი და დეკავა ეს ხელები დედილო დედაო რატო ხარო შენო ახალ ქუჩაში? რატო არ შვილო სტალინო და აი ესეო მიჭირსო რა და კაი დედიკო და იმ წუთაში დაუძახა ბერიას. მოდი ბერია აქ შენი დედა მომწყენო მოდი აქ მევიდა ბერია. ელა რუსულად. ჩემს სამშობლოში მათხოვარს რა უნაო და წასული არ იყო სტალინი მიახვრიტეს ის ქალი იმ წუთაში. გააქრეს. ეს ეს იყო მართველობა ესე აბა ახლა რო გამოლე ყველას ხელია გაშვერ ხელის გაშვერაზე დედის ტყვნა უნდა იყოს. სად არის ბიჭო? თაობა აღარ არის ბიჭო, ბაჯია თაობა. ხო კარგად. ბიჭო. ახლა კარგად ვარ. თაობა აღარ არის. ვაი შენ პატრონს ეს. მოდი ახლა ერთი უნდა ვტკიცო მამიდა შენის 24 თუ 25, არა 24 იყო, იმიტომ რომ მადე მერე ერთ საიდუმლო სხდომა ჩატარდა იქ სიბირის ბიჭებთან დაკავშირებული და ეგ ვაფშე გააქრეს. ასე სხდომა მიდის ბიჭო და თავისთავად 1600 კაცი ესწრება ასე ახლა რიადებია სავსე ბიჭო. ვიღაცამ დაამსხიბა ბიჭო. დამსხიბა? ჩამოტრიალდა იმ წუთასვე სტალინი და იკითხა, ქტო ჩიხნულო რა, ვინ დაამცხვიღა? ვინ და ვინ გეიყედა ახლა? მეეპარებოდა ახლა. ვინ გეიყედა ხმაზე მე დავამცხვიღო ხო დედა ქონა იმას მატყული. თავისთავად ვერ გეიღო ვერავინ ხმა. გევიდა რაღაც რამდენიმე წამი და ქტო ჩიხნულო, ქტო? კიდე იკითხა და არ გეიღო არავინ ხმა. რასტრელიას პერვი რიადო. დეინახებიო. 88 კაცი გეიყვანეს დახვრიტეს. კტო შიხნულო? კიდე იკითხა. ვერ გეიგო. კიდე რა სტრელიას ვთარო ირიადო და გეიყვანეს მეორე რიადი ეს კაცი თვითონ მეოთხე მეხუთე რიადში ზიდის და ამან იბრიო რომ ჩათვალოთ ვსო დედა მაქვს მოტყული მე არაფერი აღარ მიშველის ახლა და ქტო შიხნულო რო თქვა მესამე და ია შიხნულ ტავარიშ სტალინო. ბუჩდა როგორ ბიჭო? შენი მაგის დედა თქვი მაგის დედა თქვი 50 წამედი 96 კაცი დახვრიტა ბიჭო. 24 ყირგიზი იყო. 1100 ტაჯიკი ბიჭები იყვნენ, მაგარი ბიჭები. ქართველებიც იყვნენ და არაფრის გულის კაცს უნდა და უბრალოდ სიყვარულს რო ვთქვა, კარგად იყავი ძალიან ძალიან ბევრი სიყვარულის ხალხი დაიხურთა. აი თვითონ ხალხის გოუგებრობიდან გამომდინარე. ნუგო, ნუ გასვათ ბიჭო, მოვა ახლა ის მალე და თქვენ იქნებით თვრალები და რა გავა მარტო ხო არ მე ვიდეს და დეიჭეს დედი მისისას. აი ასე. ბებია მისისას. აუ ბიჭო ესენი მოკლედ რა, ვინ არიან ესენი? მაგარი და რა მაგარი გუნდი ყავს ჩეხოსლოვაკიას. მაგრამ ჩვენი ნაკრები უტყნა მან შეფედორას. წერილი ისე მინდი პივა მომირპინინე. პევა მოგიდა ერთი პასუხი არ დაჭერილი კიდე მე მაშინ მაცი მაშინ უგზა. თუ გამყიდა პევით გიყიდეს, მაგრამ ეს კაშია საქონამ. რა გინდა შენ შენ? რას ასრიალებ ამ ენას, ა? რას ტლიკინებ ჩემ საჯარიმოში? მოგრჩე ხომ მოგიტყვა დედის დრახზე, მერე მიგონე წითელი კვერცხი. მაგა გავჩუმდა მე ნუგზა რა ჩობენეძე, მაგრამ შენ რო სხვის საჯარიმოში ცხოვრობ, მაგას რა ეშველება ნუგზა რა? ვის საჯარიმოში ვცხოვრობ? მუხრანემ და მერე კაი ირკუტსკე და. მამეკითხა, ძალო რა ვახარო? კარგად ვარ, მე უთხარი. ტანჯული რა ვარიო, დიდი ბიჭი იქნება უკვე. ბიჭი კი არ კაცი არ მე უთხარი უკვე. რა მინდა? რა მინდაო და? უნდა ჩამოვიდაო, ჩემი სახლი უნდა გადავხურაო ნუგზა. ვისი სახლი უნდა გადავხურო? ვისი სახლი? ჩემი სახლი. შენი რა მაქვს შენ დედა შევესიტყო? რა მაქვს შენი? 20 წელი რო არ მოგკითხე შენი რა მაქვს? თავისას ხურავს ის კაცი. თავისი არია სახლი ნუგზარი. საწყალი ჩემი დედამთელი რო კვდებოდა ასე იძახა საწყალმა. ქალაქი ნუგზარის სოფელი მუხრანი სულ ასე იძახა ასე ამოვიდა სულ. ქალაქი ნუგზარის სოფელი მუხრანის საწყალმა. კი ბატონო, გაიგე. როდის მოდივართ? არ ვიცი, ჩამოვალო ამ დღეებშიო, მალევე მინდა ჩამოსვლაიო, ჩამამიყვანს ახლა ჩამშიც. დატრიალდება ახლა ის დამიბიწყინებს სულ ყველაფერს. პრინციპში ჩამევიდი, რა პრობლემა არა. დედა ჩემი სასაფლაოზე ვერ ამოადგავს ფეხს. რატო ვერ ამო დედა მისი არ იყო ის დედა შენი თუ იყო? მე რო აბა უკვე რო ჩავასხი სასაფლაო რო ჩავასხი 50 კაცი რო ბიჭი. მაშინ არის. ესე ფული ჯაზის ფული რა, ფული რა სიკვდილია. წადი აქ არის ფული. მედი გააკეთე სასაფლაო. კარები რო აქვს ჩამოვარდნი საწყლად დედა ჩემი სასაფლაოს. რატო არ აკეთე მაგრამ მატყუ არა ხარ. მატყუ არა კი ხარ. დედა შენი რა ფეხებზე ჰკიდი. მოჩიმ ფული უკან. საცოდავე 5 ლარი. ფული. ფული ყოფილა ყველაფერი. მანქანაზე თუ არ ყიდულობ. ა? რა გინდა ბოლო-ბოლოში? რაღაცას უნდა მეეტოლე. მაშინ კი არა, რამდენ ხანს გარჩენენ ნახე შენები. რას ლაპარაკობ? ან სამასვალი ვიყიდოთ, ან რაღაცა, ეხლა კარიერზე ბიჭები მყავს. რაღაცას დაგაწყებია. მთელი ღამე გამუშავებ ბიჭო. სანამ ღამის ტეხვა შეგიძლია ახალგაზრდა კაცი ხარ, უკეთეს რას იზამ. რაღაცას დოუფიქრ, რაღაცას მეედევი, თუ არა, არ ვიცი, მე და შენ ვიჩხუბებთ. მაშინ რა ვა შეიძლება? შეგიძლია შვილო და რატო მითხარი რა? ვიყიდოთ მანქანაში, დამთავრდა. დაიწყე მანქანაზე მუშაობა. რა მანქანას ბიჭო, ა? შენ შეშინებული ხო არ ხარ? 14 წლის ვარ. 14 წელი არ. პატარა გონია ბიჭო. ნოლე კლასიდან ვატარებ ბიჭო მანქანას. დოსააფში დავრბოდი. თან ბიჭო რა დრო იყო მაშინ? რანაირ პერიოდში მიწევდა ბიჭო ცხოვრება? წარმოიდგინე, ასე რომ ყოფილიყო საშუალება რომ მე მანქანა მეყიდნა. არა შვილო. ასე რომ დევინახ ორი წელიწადი გასპიის ატყდი სადაც დევინახავდი. სადაც დევინახავდი გავყვებოდი ეგრევე მინდორში. ვეზარებოდი ყველა კორმეუნე შვილო. მაგრამ იტაოტის სული 100 მეტროდან მაყურებიებინი მანქანას და მაინც გრძნობდი, იმიტომ რომ მიყვარდა. ნოლი კლასიდან მე რომ გამევედი გარეთ კი. ჭამეთ ბავშვებო, ჭამეთ. მე საერთოდ აღარ შესულე, მის მერე მუშაობ და მუშაობ. დამთავრდა. ჭამეთ მამიდა, ჭამეთ. იმიტომ რომ მინოდა. ვსო. ნოლი კლასიდან კი არა იმედანი, რა ქვია, სამშობიაროდანი ტყუილი მამიდა, ამას პრავა რო ქონებოდა 2000 მანეთი ჩაიტანა დოსააფში. 4 მეტრა თოვლი იყო, პრავა რო ამოუტანეს იმაში. ბავშვებო, ბებია შენი ხო არ განახოთ, ა ხო არ მეგენატრათ. დედა შენი მე იკითხა ჯერ იცუფუ რაღაცა და კვეცას. გაცი შენ. ჭამეთ მამიდა. ოხ, ნუ გზარა შენ. დანე ბიჭო შენო მაგასა რა არის ვერ გიევი. დალიე პივა ან მატას გაგიხსნი ან რაღაცას მე მამიდა შენი მასწავლებელმა კი არ იცი რამენაირი რაღაცა მე ვიცი ეს. ნუ გიგანგალოს ხელი გასწორები ვიჯიხა. არა ქაფთება ეს ის კი არ არის რეხე ფეცერა რაღაცა.. ვაჯერე? არ ვიცი, ერთ კვირაში გირეკავ, მივდივართ ვყიდულობთ მანქანას. სტალინზე გასწავლიან შვილო, რამე სკოლაში. ვახსოვთ კიდე სტალინი საერთოდ. არ ვიცი რა, შიდ მეტი მიდგომა ძმაო. მამა შენ ჩემთან ტყუის ძმა. ყველანაირად ტყუის. ჯერ ბიჭო, ჯერ მადლობელი იმაზე უნდა იყოს და აი ამის რომ მოვაცილე. მაგრამ რანაირი ომს გადავარჩინე და რანაირი რაღაცას გადავარჩინე. 1600 ლარის მასალა ჯობდა. ჯობიდან დავაცლევი ბიჭებს, განვიდა ჭიშკართან მდგავარ და ბოდიშმა მithხოვე და ან მადლობას ველი ან რაღაცას. გამევიდი ერთი სიტყვა, ერთი მადლობა არ ვუთქვი. ბოდიში მეუთხარი ემ მასალისთვის თქო და მოტრილი და გამევიდი გარეთ. კაი რა შენ ჩემ. საიდან არის ახლა თავისებური კაცი. თავისებური კი არ არის ბიჭი, სირი არის. და თქვი რომ სირი არის მაგის. მე რაღაც იმას ვეები. ისა, მამიდაჩემმა მითხრა მუხრანა ბიძია ჩამოდისო და მე კი არ ვიცნობ მაგ კაცს, რა ვარ კაცი? რა ვარ კაცი? უკანასკნელი რა. ვინ გითხრა? მამა შენი რო არის? ერთი პლიადის ხალხი არიან ეგ. რატო ჩამოვდივარო, რა თქვა? რატო ჩამოვდივარო? ნუგზარ აღარ უგზავნის ფულებს, ჩამოვა აბა. სანამ უგზავნ უგზავნი და ფულებს მაშინ გვეგულაო და მაშინ ცოლიც მეიყვანა კაი. ტრიციტადი იყიდა იმნაირი რომ ჩემთან საერთოდ სიტყვაც არ დაუძლია, მაგრამ კაი მეუთხარი იყიდოს ხო რა. აღარ უგზავნის ნუგზარ ფულებს და წევიდა ხაიაზე ცხოვრება. აი ეგ არის. გაუგზავნე ბიჭო, მაგას კი არა ბიჭო. ხუთ მაგნაირს ვარ ჩემ ბიჭო მე კაცობას უმეტყვი, გეიგე. მე ხუთს ვარ ჩემ მაგნაირი. აი იყო ბიჭო, ფულს გიგზანი ბიჭო, შულს გიგზანი, სიყვარულს გიგზანი. კაი შეოჯახას რაღაც მლანძღამ. კარგი რა, კარგი რა. მოკიდე ჭიქას ხელი ნუგზარა, მოკიდე. რა მოვკიდე შენ ჩემ, შენ შეგილია და მე აღარც შემილია. მე ბიჭო, მაგას საერთოდ პრობლემა არ მაქვს. მე გავხსნი ძმაო, შაშანაც გავხსენი და შაშაწინაც გავხსენი, მაგრამ თქვენ დახნავ თქვენ მყანებს და მერე იმას ხობეს მე არავინ არ მომაჭიმიებ და დავრჩები ისე შენ ჩემ. მოდი მე ვარ, მოდი მამიდა, მოდი. შენ ნუგზარა ჩუბენიძე ამ ბავში და ჩაგდამე აღარ ვარ მამიკლა ბავში და რა გაქვს. ნუგზარი ბიძია, ძალიან გაწყენინე ვიცოდე. რა ვიცი შვილო, კაცის კაცად დაყენებისთვის თუ მაწყენინეთ. მეტი მამ, მე დაჩაბარებ, მოდი მამიდა, მე ვარ, მე ჩამაყოფი, მეტი. მე იქეთებ, ნუ გეშინია, მე იქეთებ. შესაძლოა კიდე ასრულო და ისედაც უსიფასენითი. მამიდა! რა გინდა გოგო? მე მაყენებ ახლა მაგით შეურაცხყოფას. რა გინდა გოგო? მე არ ვარ რა ქანა, ვერ ვიტყვი რა იყო და რა ფერი იყო. მოსლეკინა შეგვენი ციცინო, წამოდი შემაყვანი სახლში, წამოდი მამიდა, კარგად ხარ მამიდა. ეს დაინახა დადამისი, ეგ არის ჩემი ძმაკაცი. ბავშვს არ დაალაპარაკო ნუგზარა, ბავშვს არ დაალაპარაკო არ მოსპობს სახლში შობელო დააწინე კაცი ლოგიზე. პახმელიაში ერთად ნუ გამოვიდე. შიო, ეგ არის მე გაშვება მამიდა და ეძინა მეტი მამიდა. ახლა მეჯობია მაგი მამამის, მაგრამ თქვენ არ იცით მაგი. აბა ბიჭო ძლივს არ გივიგენ ამ პასი. ერთი ჭიქა დამისხი მეც. ო, მამწონ ხარ. აი ბავშვი ხარ. მაგრამ როცა საჭიროებას არ მიეთხოვ დილიდან არაყი. ბავშვად ხარ მაინც ჩაბარებული ხარ შენ ჩემ. მედი ეგ არის ტონობით პიომიდე შვილო, მაცივარში შვი რამდენი ძგინა. ჩემთვის მინდა, ჩემ რა იყო არ შეიძლება კაცი რა ყველგან ყურები გაქვს შენ ჩაბარი წაღმა. რა იყო? მიდი ბიძია, გამამიდმენიებივა და მერე წევიდეთ კაი საბანაოზე ჩავპლაცკარდეთ. ნუგზარი ბიძია მართლა წაგვიყვან საბანაოზე. უნდა დავიზაგრო. უნდა რა, შაპარტა ბავშვებს წაიყვან და მოდიან და ჭავიან, მაგრამ ჩემ. დეიზაგრო კი არა, დევიზაგროთ. ახლა ნუგზარა ჩუბინიძემ დაზარდა ბავშვები, მაგრამ ტყუილებით არ დაუზიარე. ო, აბა ვისი ბავშვები და ერთი ყლამსულე საქონ. მე სიტყვას, ტყუილა სიტყვას არ ვამბობ და ბავშვებს დავპირდები რამე. არა. ღმერთო მაღალო. მოდი მა მიგონია ვისაც უყვარდა თავის. დილა უთენია პახმელიაზე გამოსვლა თავის ცოლის შვილებთან, ცოლის შვილებთან და იმ სიყვარულობასთან ერთად რა. ნუგზარა არ მოვტარხარ ჯერა და რატო ილოსავ საკუთარ თავს? ბიჭო. ბიჭო. ჰა. მოხრანისა ლაპარაკე. რა საქმე მაქვს მე? მოხრანას რაში უნდა დაველაპარაკო? რა საქმე მაქვს მე? მე მყავს ერთადერთი საფიცარი ძმა. ე ბატონო. მოხრანი არის ჩემი ძმა. გამარჯობა. და სხვა არაფერი ძმის გარდა იმ სიყვარულისა. აგერ ნებისმიერთაგან. ნუ რა? რო კითხოთ. ნებისმიერი გლეხი რო გავაჩეროთ. აგერ ნუგზარი ჩუბინიძე ესე. ნუგზარი ჩუბინიძე, ნუგზარი ჩუბინიძე. ჩვენი ძმა და მეგობარი, მაგრამ ნუგზარი საკლია მუხრანი. ნებისმიერი გეტყვით ამას. იმიტომ რომ მე ჩემ ძმამ ძალიან დიდი მონატრება ჩამიდვა გულში. კაი როგორ ნუ ამადირებ, მე არ ვიცი ახლა რადგან ეგ ლაპარაკი, არ ვიცი რა. მაგრიდა, მაგრამ ყოველთვის ნუგზარა ფეხზე იდგა აგერ სახლს. ე ბატონო. ჩამოვარტყიწრე, ყველაფერი გავაკეთე, დედაჩემის საბლავი ჩავასხი. ძალიან მაგრდა, მაგრამ ნუ ხო, ძამო 50-60 კაცი მეჯინა საფლავზე. ეს ახლა მე ამით კი არავის ვაკვირვებთ, მაგრამ ჩამოგევლე ძმა. ნაცვალე. გაუმარჯოს მუხრანი ჩუბინიძეს, იმიტომ რომ დედაჩემის შვილია. იცოცხლე და ღეიხარე, ნუგო, ავტომატურად ჩემთან იქნები ალავერ. ჩემო მუხრანი. შენ ჩამოსვლა, ჩემო მუხრანი. შენ ჩამოსვლა, ჩვენ დახვედრას გაუმარჯოს. მიყვარხარ და გვენატრებოდი ყველას და ეს ფუძე, ეს კარები, ეს ურთიერთობა ყოველთვის ტაკოე, ტაკოე, ვინო? სალაპარაკო ჩემ ორივე. ეგდე. აკაკი ეცა. ხო, ახლა ისე კი არ მე. ეტა ძველშავი, ეტა, ეტა, старый, ჩორნი. Очень მე ეტა, მე как-то я ирკუტსკე, ჩემმა ძმამ რომ მოგიყვანა. მაშინ ჩამივიტანე, ოღონ 25-ზე, 25 лет назад, მე ბოლოში კაჩესტვა კაჩესტვა ხო, კი არა. წავიდა, შიავსე ბიჭო, რას მიყურები, რა, ჩემა, მე უნდა გითხრა შიავსე შეგადგო. კოლმე უნდა მაგრამ რაიო? წადი ახლა ბიჭა შენი მომიყვანე თუ არა დაგაჭიყვინებ და გადაქიდებ შენ ძმას რა არის საწუთა და არ მოგაიცნობს მაინც. მუხრანე, მუხრანე, ეს არის ჩემი ცქვრიალა, ჩემი გვანცარი, ჩემი ძმის შვილი. ეს არის ჩემი ცოლის ძმის შვილი. ეს სალიკასი არის და ეს. გენაცვალე ბიჭია, გენაცვალე. მამიდასები. ჩემი ცოლის ძმის შვილი არის ეს ყველა. ეს არის ბიჭო, რა მოგედე? კაი, რაღაცა სუნი გამოაქვს შენ მანქანაზე. კაია მგონია. კაი არის აბა რა არის შენ ჩემ დაგვაღამდა. მიდი ახლა მიდი. წაუსვი ბიჭო. ადი გალონი. ესო ბესერე ნოჩ სამჯგაში კი არ უნდა უკვეცამდე შენს ბრძოლებს, მაგრამ შენი ცოცხლად გამარჯვება იყოს. ჯაბო გივიქეცი რა ვქნა. ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ მე მშივები. მე მწყურებია, მაგრამ ჩემ ძმამ ერთი არ მახსენდება რომ მოსულიყო და ეკითხოს რომ რა იყო ნუგზარიო, ჩემო ძამიო, ხო არ შივა, ხო არ წყურე, ხო არაფერი გიჭირსო. ეს ახლა მე ამით იმას კი არ ვამბობ რომ ჩემ ძმას ფეხებზე ვგირებ, პირიქით ბიჭო. იმან იცი რომ ნუგზარა ჩუბინიძეს არ მეიშივებს, არ შეიციმებს და არ მეიწყურებს, გეიგე. ძალიან მაგარი ძმამ დამანახა ძალიან დიდი სიყვარულის გულში ჩადება და მინდა რომ დამილოცნიო ეს ჩემი ძამია რა. შენ იქნებ თუ სხვა ის იქნება, ის სახლი გეიხურება და გეიყიდება. დაგლოცავ ჩემო კარგო. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს ძმა, გაგიმარჯოს. და ხო ხო. მოდი ბიჭო, ხანა ვარ წრესის გვის, მოდი მე. მერე მოდით ვინც გინდათ შვილო, რა პრობლემაა, წამოდით რომელიც გინდათ. მოკიდე ბიჭებს ხელი. მოდი. სასაული თუ გინდა მაგის დედა ვადი. ასე იგი ახლა შენ ამბობ იმას რომ მაგ სახლის გაკეთებას აზრი აღარ აქვს და მაშინ და გადავაგდებ წყარში მითხარი მაშინ თუ არა ე. აზრი რა არ აქვს ძამია. მაგრამ შენ რომ მეუბნები მაგით საქათმოს ვერ გააკეთებ. მე ბიჭო ფულში კი არ მაქვს არ შავ. მე მაქვს როგორ მე მაქვს ბიჭო ურთიერთობა სიყვარულზე თუ რა. ფული მე როგორ ხარ ბიჭო ჩემო კეთილი იყო შენი გაცნობის სიტუაციაში შეგვიყვეს მამული შვილო. ჩემი დედა არ არის ახლა იუმორი. ეს არის ბიჭო ეს ჩემი დედა როგორ ხარ ბიჭო ჩემო მამული კეთილი იყო ჩვენი გაცნობის სიტუაცია. რა ვარ მამული ბიჭია რა ვარ? რა მაგარ პრობლემებს. არა არა სიმ ფურჩალი ჩემ თავი სიმ რაღაცა პრობლემები. მამა არ უნდა ნახო შენ დედა მოტყო. დაგექი ბიჭია. მამა ერთი 100 ლარი და გეტყვი რომ რა 100 ლარი მოხდა ჩემი დედა ვატირე ეგეთ პრობლემებში ვარ უფულობებში სიმ თავის ჩალეჩი. ფული ამათ ფულის მეტი კი არა ფული უყვარი. დაგექი ბიჭია დაგექი. მე მინდა ჩემი მამული დავლოცო, ჩემი აი გამახარე, როგორც ჩემ შვილს ისე კი არ ვამბობ. მე როგორც ჩემი ძმის ძმის შვილს დავლოცო, იმიტომ რომ ამ კაცს ეს არ დაუნახია თვალი თუ 30 წლის წასული იყო. მაღალო. წამოხსნება, ვალერი, წამოხსნება, მამი არა, უარესი რო აღხსნება კიდე. ასაც იყო საქმე, მაგრამ. ვისაც ეკუთვნის დალოცვა ნუგზარის. საწავიდა ეს. ყობა! გამაათრია საკმელი ჭამე! რა ვუხრა ჩემო ძმა. ასეთი ამბავი და გვემართა. ჩემს სამშობლოს კარგად ვიცნობ. მომივლია კიდით კიდე, მართლის თქმით და გულწრფელობით ჭირი ჭირზე გადვიკიდე. აქ მონობა ჭკვარის ორპირობა სიბრძნე დიდი და მას რჩებო მოედანი ვინც კი არის მეტად ფლიდი. შენ ბიჭო რა იმასტი ხარ იცი? ბიჭა ჩვენი რო იყო ემზარა, აბა გეიხსენე, რამდენჯერ მოსულა რამე შოში და აბა ემზარა სიყვარული, აბა ძმა, რა ემზარა თუ არ უნდა ძმაო, მაში არის ეს, რამხელა სიყვარული უნდა რომ კაცმა ჩაგიდვა სკოლში და შენ ვერ ხვდები ძმაო. მე ვერ ხვდები ნუგო? რა გიგმოდი, ვერ ხვდები ბიჭო, ვერ ხვდები. ან ვერ ხვდები ან არ ხვდები შენ. რასა ნუგო, რასა ძმა, ერთი მითხარი რას ვერ ხვდები? რას ვერ ხვდები ბიჭო? მოდი მე შენ გეტყვი, მოდი მე შენ გეტყვი სიმართლეს. მე და შენი ალგე როცა იყვარა შენი მე დასტუკაძრავი. მერე რა გააკეთა? ემხელა მორიდება ქონა ბიჭო, ემხელა სიყვარული ქონა. ნუგზარა ჩუბენიძეს მე ეს რაფერი მოკიდე შენ გაბღეზილი ცოლი და მე იყვანა ცოლა. ეგ არის სიმართლე. თქვენ მოგიტყნავ დედის დრას ძმა! ძალიან კარგი. სიმართლეს ყველას ყის. ღმერთო, იმ დღეს მამკალიქე რომ სიმართლეს თვალებს ვერ გოუსწორებს ნუგზარა ჩუბენიძე რა. შენ რა გინებიდი? წამედი ბიჭო, მოშორდე რა. მოშორდე რა, მე რა სიმრეე ბიჭო, მე რა ხო არის ძმაო შენი, ხო შაბუთით არის შენი. მედი მე რაში გაპყავარ იმაში. ნუი დაწყდა, ნუ იშლი ნერვებს. ე ისინი კლიენტები არიან ბიჭო, ე იმათმა რა დააშავეს ეს. მე რა მე დავაშავე ძმაო. მაშინ რომ მე რა მე სიყვარულს და კაცობის მეტი, მე რა დამიშავებია ჩემ ძმას მაგრამ კაცობა და სიყვარული, მე მაგი დანაშაული თუ არ მე ძალიან დიდი დანაშაული მაქვს, გაიგე? მე რა ვარ, ძალიან დანაშაული მაქვს, ნუგო, მე მაქვს თუ მაგ დანაშაული. მე იცი რა დავაშავე, სიმართლე თუ გინდა რო გითხრა. მე დიდი სიყვარული და ურთიერთტოლვა დავაშავე. ეს არის სიმართლე. კაი, ნუ მოტყანი. რა იყო შენ ჩემ რას გვაცოდებ თავს ბიჭო? რა შექვინდა რას და მაღაზიაში ვერ შედიხარ ისე ნებისმიერი ერთთაქანი ქალი რო არ ეგესტრახთოს ბიჭო. ახლა ეგ ახლა აბა რო ისე შენ დგახარ და შამამჩნეველი მე რა შამამჩნეველი ხარ აწყში მე რა მე მოგიყვანო. ისე რამდენად ვყიდი სახლსო ძამია შენმა. ჯერი ეს წასაგები. ძმა კაცი შენი არის ძმაო და მე დაკითხე. ვისი ძმაკაცია? აა არ არის. ან თქვენ არ ძმაკაცობთ არა? მე რავი მე ძმაკაცური დავინახე ძმაო რა შენ დაყვები შოკოზე მაღაზია რა ვიცი ახლა. ერთხელ წავღევი მაგ დალოცვის არ გადამაყოლე თან. ღმერთმა გაგაყოლო, ღმერთმა 10000 ჯერ გაგაყოლოს ძმაო მე მაგ ირკუტსკში გაყევი თუ გაგიშვეს მამიდაშინი გაყევი კი არა გამოყევი ბიჭო. ე ამას აქეთ ასე რომ მოჭრა. სულ ჩემი ეს ასე. უკვე ბოდიში მომითხოვეა, მან კაცს რო დეველაპარაკო, ჩემ ეზოვაკეში, თუ შეიძლება, თუ არ დაქიდელაც წავალ კაცო. ლაპარაკობ უხრანი ძამია, ხო. მე ბიჭო, მე ხეხილი კი არ უნდა მეთის ამ ეზოში. მე ამ ეზოში დედის წვრილი უნდა მეთის. ამ მაგაში ხარ მარტო, სულად ვეღარ იგებს ეს ხალხი უკვე ნუ. მამაჩემი იყო და საერთოდ ვერ დელაპარაკებოდი. შენ იყავი და ვაფშე სხვანაირს მიკავებდი. მე თვითონ მე ახლა მე ემის ის ინტერესი მქონა სახლზე და ემაზე რომ სხვანაირად კი არ გეხვეწებოდი არ დავტოვოთ რუსეთს თუ რა. რუსეთ მე ნანახი რომ ემას დასიზრუნებული არ ქონა. ძალიან ბევრ მილიარდს გაშოვიებ ნუგზარი არ მინდა მოვუთხარ მე დედაჩემის და მამაჩემის საფლავი რაფერ მივატოვოთ. მაგრამ თურმე სხვანაირად მე იქეცი და დაგიფასებენ შენ კაცო. ეს რა გაყიდეს, რა მიაპრადალოს და რა გეიტანოს სახლიდან იმაზე არის გამაცადინებული. ან დეესიზვრეთ, ან რაც გინდათ ისქენით, თუ არა. მერე არ მოხვიდეთ ჩემთან ნებისმიერი ერთაგანი და არ დემესიზვრეთ, რომ ნუგზარიო, რატო არ მოდიხარ შვილო, კვერცხს რატო არ აგორემაო? არ ვიცი მოუთხარ. გეტყვით. ღმერთო მიცხოვნი. რო წამოკლატნი ბიძია, შენ ზღვინო ვერ წამეიღე. დამავიწყდა. ჩემ მანქანას რატო არ შეხედე ძმა? რა შეხედვა უნდა ვიცი ჩემ მანქანას? რა შეხედვა? ალგია მაგაში. საუკეთესო ნაწილებს ვაყრი და ჩემი იმის თუ არა. შენ არავინ უნდა გიდგებოდა მასე გვერდში. ჩემი ესეც. რა ხდება? რამ შეგვაწუხა აგერ ვსაუბრობდით. ბიჭო, ვუყურებდი ახლა და გული დამეწვა ძმა. რამდენი მოულელი საფლავი არის ახლა ეკალ-ბარდებით გადავლილი. შეხედე. ძალიან მე ალიოშას საფლავი ვერც გევიცანი ბიჭო. შენ ბიჭო არც უნდა გეცნო. ალიოშას გოუტყნებოდე რო გეცნო. რატო არ გითხურებ მერე რატო არის ეს? მომხედე ბიძია. აქანა ვისაც ხედავ შენ მოვლენ საფლავს. ამათ სულ ყველამ დაკრეს ბიძია ფეხი გაყიდეს საქარიდან და ეშვენ აქედან. საქარს არავინ გამოკიდებია და საფლავს და პირას ვიღა გამეეკიდებოდა. ასე იქნება დედა შენი საფლავიც ყოველ მიზეზ გარეშე. მე გეუბნები, მე აქ ისრულებთ მაგალითად. მე ცოტა სხვანაირი გული მაქვს, მე აქანა ფორთხვით მაინც ამოვალ. ორ ჭიქას ვიტყვი, მაგრამ რა ვიცი, მე მაინც მე ვარ რა. 50 60 კაცი მეჯინა. ყველა მარიამობას ასე არ იყო. მაგრამ მე მაინც დამნაშავე ვარ. თქვენ რა იცით დედაი? თქვენ რა იცით? თქვენ რა იცით დედა? თქვენ იცით ის? ეს ფული. ფული დედა მოტყა. ღმერთმა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყოს, ყველას იმ ჩვენი მე მინდა საქართველოს დაულოცო ეს მომავალი თაობა რა. ის მომავალი თაობა ქე რომ ეს წინაპრები იციან, იმის ადამიანობა იციან, იმათი დანატოულის დაფასება. კი არ ყიდიან ბოდიშ მამით ხოლმე და კი არა, პირიქით ფეხს აყენებენ და წინ მიყავთ. იციან, ბავშვობა ბავშვობია და აფასებენ ძალიან მაგარ სანათესაოს, ძალიან მაგარ ბიძებს და ზოგადად იმ სიყვარულს, რასაც ბავშვობიაში, ბავშვობის ვითარცა ღმერთმა. მადლობა, მადლობა. გაგიმარჯოს ნუგზარა. შენ რაზე ეხდი ბიძია მადლობა? შენ რა შუაში ხარ? მე დავლოცე ზოგადად. ბავშვთა პერსონალი და ეს თუ არა, არავის უხსენებია, კანა ნუგზარის ლუიზას სად იშვილე და სად მამიდაშვილე და ეს საძმეშვილი. კაი ნუგზარა, რაზე მიბრაზდები? პროსტო ძმაო. გიბრაზდები რა, გებუდები რა. რა იყო ახლა ამ ხელა გამოვიდეს დაგლოცოს ჩემმა ძმაკაცმა. კაი ახლა. აი იყო ამხელა კაცი. ბიჭო, თუ კაი, მაშინ კაი. ფულს უნდა მივაგვიდი გუშინ პატარა ჭიქები. ეს არის ბიჭო ეს. ამას ჩემი მეუღლე იბარებს ბოსლეველების ჩამოაქვს მაგარი არაღი და ეს. მოდი რა ბიჭებო. ახ ამ ნიშნა ბოდიშმა მithხოვე და იქ გირდე იცვალა თუ აქ აქ გირდე იცვალა, აქ არის და ამ სიყვარულში და მართლა მოგვიგონია ყველა იმ სიყვარულთაგანი ეს ჩვენი წარსულის ადამიანები ვისაც ასე უყვარდა აი ეს ჭიქის მიჭახუნება და ჩემი ძმა არის გოგო. მე მეკავს ხო? ხა დაესაუბრე. რა ვახარ ძამო? აგერ ვარ ძამია სულ ყველა გაწიეტებადი. დანახე ბიჭო, აგერ ვარ სულ ყველა ძმო. შენი სიდედრის იმ აღნიშვნის სიყვარულში რომ აგერ სამძიმარი დამიფასა თითოეულთაგანმა ძმო. კი, აბა რა შვები ძმო, აბა რა შვები და ბოდიში მამithხოვე და როდის კრიწალა. რას ვერ ხო არ გამოვაკლებდი ბიჭო. რას ვერ ასაბლავებთ ბიჭო, რას? მაგას ძმაო, ამ მიეტრელე კამერა, მიმასკენი. მაგას ძალიან დიდი სანათესაო საპიძაშვილო ყავდა ძმაო. მას კეთილი ევნებო ძმაო და ერთი დიდი ცეცხლი დაანთეთ ძმაო, დიდი ცეცხლი. მე კარიგოში ჩემ მადანა დაბერდი. დიდი ცეცხლი დაანთეთ, ერთი ორი დღე გაუთი, ამატე და ამატე დადნება ძმაო მაგ მიწა და დავასაფლავოთ ადამიანებმა. რა რას ნიშნავს? არა ძმაო, მე რა შუაში მასე დაკრა შენმა იმან ალგიამ და შენმა საყვარელმა ცოლიდამ და წამევიდან ისე უკითხავა თუ რა. ორ მესაფლავას ვერ ვიშოვიდი მე ჭიათურაში, მაგის რო გამემეტანებია. რა არის აქ? არ ვიცი ძამია, მე კი არ მინდა რომ შეგაშინო და ემასქნა, მაგრამ მე თუ რა რამე გამამაკეთებს კიდე ამ ცხოვრებაში. მეცე მუხრანი, მეცე მეტკინა ძალიან. ჩემ საჭირო უნდა ეგონა სამძიმარი საკო. ეგ არ დაგილევიათ ბიჭო, მე ეს ვთქვი ახლა. შენ დადი ხო, შენ დალემდი, შენ ჩემ აპა შენ ასე კაი ნუ რა რას იღრიჭებით კაცო.